შენი და ბიჭია თუ გოგო? რა ქენი, დაიწყე უკვე მენაგვეთ მუშაობა? რამდენი ხანია საბუთები ხო ვერსად ვერ შევიტანე და რატო ვერ შეიტანე? ანკეტას რო ვავსებდი, ჩემი გვარი ვერ გავიხსენე და რა ჩამეწერა იქ. ალო? ლარიანი რატო არ მომცა? ჩემთან არის შეჩიმა, რა გჭირს? აკი უცხოებზე ლარიო. კაი, მაინც მოგცემ მე. წავა. მაგარია, მადლობა. რა ამბავია იცი? მარტო აქ ნახე რამდენია. 75 მილიონი იქნება. 100 000-ზე მეტი ვერ იქნება დებილო. რაღა დარჩა რო? დეკანი? ბენზინი დაგასხათ? ეს ნახე, ჩემი ძველი შეყვარებულია. აღარ მიყვარხარ, არა? მე რა მევასება? მე უნდა ვთქვა? და დასუფთავების სამსახურიდან გამოაგდეს და. მართლა? რატო გამოგაგდეს ბიჭო? ნაგვისურნები ჯარში ჩავაბარე და ცოდოა.